კურიერთან უკვე გააკეთა გი გლაგულაშვილმა, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილმა დაასახელა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრად. იგი უძღვებაში საკადრო ცვლილებებს არ გამორიცხავს. მადლობას გადავხდი ოფილ მინის, შეხვდები გულს და შეუდგები იმ სტრატეგიული ხაზის განვითარებას და განხორციელებას, რომელიც უკვე არსებობს. საკადრო ცვლილებები იქნება ამ შემთხვევაში სამინისტროს თქვენი მხრიდან? არაფერი გამორიცხული არ არის, ასე რომ თუ რამე გადაწყვეტილება იქნება, იქნება როგორც საგამონაკლისო.